საქართველოში უზნეო უმცირესობა ბატონობს ზნეობრივ უმრავლესობაზე. ვერ იყიდავ ერთ ერთმა ხელისუფლებამ მერაბ ბერძენიშვილი. სხვები, ხელოვანები იქეთ ეხვეწებიან ივანიშვილს, რომ დახმარება დაუნიშნოს. ეხვეწებიან ფული მოგვეცი და გემსახურებითო. ამ ხელისუფლების მსახურები გავხდებითო. ასეთი ხელოვანი ჩემთვის უკვე ღირებული აღარ არის თავისი ხელოვნებიანად. დიახ ბატონებო, სწორედ ამ ხალხის სიჩუმემ ჩააგდო ქვეყანა ამ დღეში. დაიმურას შაშიაშვილი.